Ce salmebit, ყველა სიმერის ეთერშია გადაცემა ჩვენთან ერთად. Დღეს ეს სპორტულად გამოვიყურებით. Ხო გამოვიყურებით სპორტულად. Მინიშნება, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი სამაყო სპორტსმენები ყავს. დაიწყე ტრადიციულად, ვინ ყავს გუნდში სალომე. ჩემი გუნდის წევრები არიან ჩემო ნანუკა, ალათბურთელები და შეგებე გიორგი ცინცაძე. Luca Liclicadze Da Bubu Jvendi Nehe, ravicevi, rasportsmenebi, ra nagrebi. Gheorghi natomo iqvane, sheni bolo gamarjoba Gheorghi ro iqo. Davtkhmeli zalak. Chota statistika ro gamovastoro. Ki, ki, tu shen tu shveli Gheorghi, shen tu shveli da akhalgazda siskhli, akhalgazda taoba. Me mgoni kargad ari dghe sheni sakme. Nicherebi zale kargebi. Kargad iknebuda sheni sakme, rom ara. Metsnobian chotashi. Rom ara. Chemi ara chveulebrivi gundis tsevrebi, chemi gundis tsevrebi arian, chveni samaqo tsqal ბურთელები! Bravo, bravo. Mishka Bagaturia. Zuka Gurua. Da Revi Naishvili Ochigava. Ale, ești ce kitkva, magra ar gtsvaniat sa tsakhvedit. Ra kargat vitamashit tsinaze. Ra kargat tsakhvedit. Ara khsedeb, kargat araperi akhsedeb. Ra khsedeb. Ma khsos gogonastvis kargi samkauli tsaiqe genatsvale. Kargi restorani. Gadaetsi? Ki, namdvogel. Moetsona. Ki, ki. Da akhla tsaiqe gamushva, gavesas magito movedi. Ახლა ნახე, სადაც იღბალია, სადაც კარგი გუნდია, სადაც კარგი თამაშია. ნახოთ, სად იქნება დღეს ეს ყველაფერი. ნახოთ. კარგია, რომ ჩვენმა გუნდის წევრებმა უკვე იციან ძალიან კარგად წესები. ტრადიციულად თითო-თითო ბოქს ვიღებთ ახლა. წამოვიღოთ. წამოდით, წამოდით, საცლახოთ, დაადეთ ხელი, წაგართვეს ბავშვებმა, გადაგვიარა თაობამ. Cara, cara. Ai să dați dator. Es conda monișnule. Aba cocha. Monișnule. Aba cocha. Chemtuisat amoi. Raz gigznobs guri. Ari ulamazesi manatobali figura dagcha. As da vizqet. Pirveli turi. Პირველი ტური ტრადიციულად იხსნება და იწყება ქალბატონის სალომეს გუნდის მიერ. ახლა თქვენს საპირისპირო ეკრანზე გამოჩნდება სამი სტატუსი, ან ჰობი, ან პროფესია და თქვენ ძალიან მარტივად უნდა გამოიცნოთ, რომელი რომელ ჩემს გუნდის წევრს ეკუთვნის. ზათხართ. რა თქმა უნდა. ზურგი დადექით, ზურგი. რაღა გაქვთ, ყველაფერი ვიცით და. ესე იგი, ჩემი გუნდის წევრს აქვს ორი დიპლომი, ერთ-ერთი. ოჰო. მეორე ოცნებობდა დირიჟორობაზე და მესამე ოცნებობდა კალათბურთელობაზე. ზუკა უმოჭული კალათბურთელობა. დაიწყეს ჯელობა. ზუკა. დირიჟორობა ბაღათურია. მე მგონი ერთად შევთანხმდეთ თუ ორი. არა, იმ შევე. ორიდან გამომდინარე ორი დიპლომი. ორი დიპლომი მიშკასა. ბაღათურია ხა? ეს დირიჟორობაზე. კი, უეჭველი. მე მგონი გამოვიცანით სამი. არა, ეს რა? არა. ეგა, ეგა, ეგა. ისე დაჭედული არის კალათბურთში, რომ ზუკა ხო? ზუკა უძველი კალათბურთელობაზე. ანუ კარგად იცის რა. ორი დიპლომეთა მიშა ასაკიდან გამომდინარე. მიშა ეკნებოდა. თან ბაღათურია მეგრელი რას უზავდნენ? ტვის დაასხმევინებ და სანამ ორ დიპლომს არ მოიტანდა სახლში. ასეა. და რუვა მეგრელია მაგრამ მაინც სხვა პერიოდია და მაინც ისი გავა არ ყავს დედა, ოჩიგავა. მოუნდა, მაგრამ დირიჟორობაზე მგონია. ოჩიგავას მოუნდებოდა შვილი ეს რა ქვია. ეგ არის, მზადვარ, ზათხარ. კი. აბა ვინ გპასუხობს? გიორგი უპასუხო. მე აღვიღე ჩემ თავზე. კი, გიო. გიორგი უპასუხო. ვის აქვს ორი დიპლომი შენი აზრით? მიშას. მიშას. ვინ ოცნებობდა დირიჟორობაზე? რეზის, რეზის. რეზი ოცნებობდა დირიჟორობაზე. რეზი, კი. და კალათბურთელობაზე შესაბამისად. ზუკა. ზუკა ოცნებობდა თქვენი ლოგიკით. სწორია. ნახოთ, უნდა გამწვანდეს. აბა რამდენი პასუხი გამწვანდება? სამი, ორი, ერთი და ერთი სამი პასუხი. ა მეტი ვერა. ორი დიპლომი გა? ზუკას აქვს ორი დიპლომი. რა არა. მოყევი შენი ორი დიპლომის შესახებ. ორი დიპლომი. სამართალმცოდნე. ბავშვებს გავიცა კი არ უთქვია. აბა დამთავრებული აქვს სამართალმცოდნეობა. აბა. იურიდიული და მეორე სპორტის
Universitate, მწვრთნელის ფაკულტეტი. გაიგეთ? მე ვერ მოვესწარი. გაიგეთ რა ხდება? შესაბამისად, კალათბურთელობაზე ოცნებობდა მიშკა, რაც ვერ გამოიცანით. ხო, ბავშვობაში ძალიან ხშირად ეზოში ვისროდი, სხვა შორის კარგად, თუმცა როლოს მაინც გენებმა გადამძლიეს და წავედი წყალბურთში, თუმცა კიდე კაი წავედი, ჩემი სიმაღლე არ შემიწყობდა ხელს. გაიზრდებოდი, კაცო, გვარჯიში, არა? არ ვიცი, ცოტა შეიძლება. რეზი, შენი დირიჟორობა ცნობილი იყო, თუ უბრალოდ გამოისმეს, რა ხდება? არა, უბრალოდ პრინციპში დირიჟორია ეხლაც რა, კაპიტანია გუნდის და დირიჟორია რა, აგიხტენია ოცნება. მიცითებია, პაპა ოცნება აგიხტენია. გუნდის დირიჟორი. გადასარევი შედეგი გაქვს, ჩვენ მაყოფილები ვართ. და ვულოცავ ჩვენ თავებს, იმიტომ რომ ერთი სწორი პასუხი. ერთი სკარგია. შედეგია, სკარგია. აბა ჩავდგე, ჩავდგე ჩემს გუნდის წევრებთან. ფეხბურთელი კлауსტროფობია აქვს და ძალიან რთული და ცუდი რამეა. ერთი ფეხბურთელია საბა. და ოცნებობდა პრეზიდენტობაზე დედა. შიში. ცინცაძე იქნება ფეხბურთელი, სავარაუდოდ. რანაირად იქნება ხო ცინცაძე ფეხბურთელი, სადგაგონილა. უნდა ფეხბურთელი. აი ლუკა, ლუკაზე ვფიქრობ, კлауსტროფობია ლუკა. ლუკასა, ზუსტად იცი? გოგონია. და ბუბუ მე ოცნებობდა პრეზიდენტობას. რატო ისა? რატო დაალა? მასლა? ვეთახმები. მე ვეთახმები ჩემი გუნდში. მოდი გავაუშვათ. გავაუშვათ. კაი. კაი. მიიღე. ზუკა კვასოფობს. ზუკა. გიორგი. გიორგი. კлауსტროფობია. ლუკა. ლუკა. ოცნებობდა პრეზიდენტობაზე ბუბუ. აბა. მეგონი ლუკა ოცნებობდა პრეზიდენტობაზე. ერთი წამით, 3, 2, 1. დამხალოდ ერთი სწორი პასუხი. როგორ არ გაგვიხარდა? აბა ვნახოთ. კлауსტროფობია. ბუბუს ქონია. ძალიან ცუდად ხდები? ძალიან, აი უფრო დახურულის არის მაგალითად, აი თუ სივრცე არ მაქვს თავთან სამოძრაო, არა, აი ლიფტში კიდე უფრო აი თუ რამე სივრცე არ მაქვს ეს თავთან ახლოს და მოძრაობა მიჭირს. უფრო მაგაში. გასაგებია. კარგი, მიღებულია. ოცნებობდა პრეზიდენტობაზე. აი, მე გამოვიცნობდი პირდაპირ. აი, რახე, რახე. ბავშვობაში ძალიან მიტაცებდა პრეზიდენტობას. აი, ხმას მე მოგცემდი და ყველა ჩემია. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ ბავშვობის ოცნება დარჩა. უბრალოდ სასახლე მომწონდა. სასახლეები. სასახლის გამო. ჩვენ ისეთი სასახლე გვაქვს, ჩვენს კი გვინდოდა დედა. აა, მაგიტო. ოცნებას დარჩა, უკვე აღარ მინდა. გიორგი, რანაირი ფეხბურთელი ხარ? სამკარათბურთელი, კამფეხბურთელი. ფეხბურთელი ვარ მართლა. ძალიან მადლობა. ოცნებობდი თუ მართლა თამაშობდი? ნუ ბავშვობაში თამაშობდი, მაგრამ მე მიშასია იყოს, მე მგონი მეც კაი არჩევანია. ხე, რამაგარი ესე. გადაუხარია. კალათბურთს გავყევი, მაგრამ მე მგონი რომ ფეხბურთსაც კარგად ვითამაშებდი, რომ გავყოლოდი რა. რატო არ ითამაშებდი? ჩემი აზრით. ისე ბოდიში რაღაც კითხვა მაქვს, შეიძლება არასპორტულია, მაგრამ შეიძლება რომ აი კალათბურთელი იყო ძალიან წარმატებული და ასევე ფეხბურთში ძალიან წარმატებული იყო. ესეთი ისტორია ვერმე სპორტსმენი. ვარჯიში არ გინდა ვარჯიში სალომე? ჩვენ თაობაში არა და აი ადრე 60-იანების თაობაში კი იყვნენ ხელბურთელი, წყალბურთელი, ხო, ფეხბურთელი რაღაცა და მე ხოკეი თამაშობდა და რაღაცა ორი რაღაცა პლეჟი. აი, სტივ კარი იმასაც გოლსაც მაგრა თამაშობდა. აუ, რა მაგარია, რა სამ სპორტის სახეობაში ძალიან. ჯორდანიც ხო გადავიდა მე. ხო, მაგრამ ვერაფერ წარმატებულია. ისეთი წარმატებული ვერ იქნება. ეხა მესი რო კალათბურთს თამაშობდეს, რა კარგი იქნება. ეხა იცი ვინა, კიდე პეტერ ჩეხი ხო გახსოვს მეკარე? კალ ფეხბურთელი იმას ხოკეის თამაშობს და მეკარე არის იმას. იქაც მეკარე. ხა? ო, რაღაც რომელიღაც დივიზიონში. დიდ ფეხბურთში გელოდებით გიორგი რა, შესაძლებელი ყოფილა. გიორგი ვინარჩუნებ ჩვენ მანათობელ ფიგურებს. ეჭვი არ მეპარებოდა. თანაბარი. მეგობრული მუხტი დაიწყეს და კარგია. მეორე ტური. მეორე ტური, ნანუკა, შენ გუნდმა. ეხა არაჩვეულებრივმა და ვიცი რომ ძალიან მუსიკალურები არიან როგორც ჩემი, ჩემი მელომანი ბიჭები, აბა რა. სიმღერა უნდა გამოიცნოს 7 ნოტიდან, მაგრამ ჩემს გუნდს აქვს უფლება გარისკოს და გამოიცნოს ეს სიმღერა 6 ნოტიდან. რა ვქნათ, გავრისკოთ? ვრისკოთ. მე ქართული მინიშნება გაქვთ, ქართულია ყველა სიმღერა. აა, შეუძლიათ რომ არ თქვა, ხო? ხო, მაგრამ თუ გავრისკავთ და ვერ გამოიცნო ეთიკულა ემატება ამათ, მაგრამ თუ გავრისკავთ, ნუ ძალიან კარგია, იმიტომ რომ წინ ვართ. ხო, ჩვენი რა მინდის გავრისკოთ? გავრისკავთ, კარგი. 20 წამი დრო 1 მინიშნება, მშენებლობა პირველი მინიშნება ამ ქართული სიმღერის. საფლიშენებას რა უნდა, რა უნდა? საფლიშენებას რა უნდა? ჩვენ მუსიკა გამოვიცანით. ერთი პირველი ხმა უნდა. ერთი მეორე
მინიშნებები რა თქმა უნდა იგივეა რო თანაბარი იყოს ამაში მინიშნებები იგივეა სიმღერა არის სხვადასხვა მეორე მინიშნება ბულბული მართლა ბულბული ბულბული ბულბულზე ერთი შანსი არ არის არ არსებობს დარარი რა ვერი არ ვიცი ერთი წაშენება კიდე იგივე შეიძლება გაგვიმეოროს ბულბული და არა ის ბულბული სიყვარული რაღაცა და ბულბული სადა იყო ბულბული და სიყვარული აი ხო თქვი სიყვარული არ გამიჩნდა არა ეს არ გიმღერა ეს არა ეს არა ეს მე მგონი ახალი სიმღერა დღეს დაიწყე ხარიც ეს სხვაში შემეში არა უშავ იქნებ გაჭრას თქო სიყვარული და ბულბული არა უშავ მესამე არ არის აკაცა გუგული სიყვარული გუნც ნას ვიზავთ მესამე სიმღერა მესამე ლამპიონები 20 წამი 6 ნოტი ლამპიონების ნათება როცა ჩაქრება ლარებში არა მათ სხვა კონდათ ლამპიონების ნათება შენი წარსული ვერდიდა სულად გამოხვედით თქო მაგრამ ეი არა მართლა ბევრად რთული იყო მეორე კაცად დაგვეთმო რა ლამპიონი ჩემი გუნდი ძალიან უმინდა შევაქო ისე უნდა დაგვეთმო და ვერ გამოისროლე ნანუ ა მეორე უნდა დაგვეთმო მართალი ხარ ამ ტურის გამარჯვებული გახლავთ ჩემი გუნდი და ანგარიშია გილოცა ჩვენი დასაწყისი ერთი ყუთი ჩვენია მეგობრებო მოდი ბუბუ ნამიო კობანა და ისენიო კარგად ვიციო მინდა ვარჩე რომელი ვარჩე რომელიც რომელიც გინდა საიდანაც გინდა ნამენული წამოუხია ვაიმე აჰ დირიჟორის მოუნდა დირიჟორის დირიჟორის მაინც ნეგრელიც არის აქ ყველა ბოქსი მე გახსენი ბობო გახსენი კი გახსენი არის ის ბავშვია ნეგრელიცმა წამოიღო გახსენი გახსენი ვეღარ ვიცი როგორი ხსნება ასე ახადე აჰა აბა მოიხე არინონია ნე აბა კარგი კარგად გამიჟღერე კარგად გამიჟღერე და ჩემა გუნდა მაიგა. ყოჩა ბუბუ რა იღბლიანი ყოფილ ხარ? ყოჩა. ყოჩა. ნანუკა. რა იღბლიანი ყოფილ ხარ? კარგი გუნდი შეხვდა არაჩვეულებრივი თქვენ გაიხარეთ, კარგად მიდიხართ და მესამე ტური!
მესამე ტური არის ჩვენი მაყურებლის საყვარელი ტური, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერები რო ხართ, კიდევ ერთ ნიჭს აღმოვაჩენთ ერთ-ერთ თქვენგანში, მოკლედ უნდა გამოხვიდეთ ჩემთან ერთი გუნდის წევრი, სასწრაფო წაიკითხოთ პლანშეტზე სიტყვა და დაიწყოთ სხეულის ენაზე ახსნა. უსიტყვოდ, მხოლოდ და მხოლოდ მიმიკებით, მანერები და რაც შეიძლება სწრაფად სხარტად რომ რაც შეიძლება ბევრი სიტყვა გამოიცნოს თქვენმა გუნდის წევრმა. ვინ მოდის ჩემთან, სალომე? მოდი ბუბუ, მოდი. ბუბუ. ოჩა. ოხრა кай თაობა. გონება გახსნილი თაობა. ზათხარ ბუბუ. წავიდა დრო. შემდეგი. შემდეგია, ცი ჩუმეკ თხავთ. ზღარბია ხო? ბურთი. კალა ბურთი. ბურთი. დოკი. აა, ყანწი. ბრავო. ოხა, შემდეგი. მიდი ბუ. კებილი ჯაგრის სკოლის ხეხვა. გული, ღიპი და მოცალ кейფი. კარები. საქანელა. ოჩა ბუბუ. სეთერომეტრი სიცხე. აი. დირიჟორი. შემდეგი ეს არ ვიცი, შემდეგი. ავტობუსი. არა. დუში, აბაზანა. ჩხაპი. ბრავო. ერთ და იგივეა. კერვა, ნემსი ჩხაპი. ბრავო, კერვა. ბუბუ, ოჩა. ოჩა. ოჩა, ბრავო. ოჩა, ბუბუ. ტეკი, საჯი. საჯი, ბრავო. საჯი, საჯი. შამპუნი თავი ხმარა. ფენი, ბრავო. ოჩა, ხი, ყენებს. შემდეგი? რა იყო? შემდეგი ბევრი არ იძახოთ, არა? უყარوار არ უყარო გაკეთებინა. ბაბუა წვერა? აი, გვირი. ჩილიმი. ბრავო, ჩილიმი. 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 დარტყმა, გინება, წელა. ბრავო, გინება. მიდი, მიდი. დაფრე. ჩიტი, არწივი, ყავი. ვენა, ვენა, ბრავო. კოჩა! ანუ შემდეგ, ანუ გოკარგი, გოკარგი. მადლობა, მადლობა. კოჩა, ბუბუ! ნანუკა აქ ჩოჩქოლია გაუგო. აბა ჩოჩქოლია ატყდა ჩოჩქოლი. კაპიტანი, კაპიტანი გასვლა. ბაღათურია სუყურებ გესე მიყურებს რაღაცნაირად რომ მომერიდეს გვარებით რომ გვიძახებ, რა ხდება? ეს ახალ წარმოდგენლები. ყავა მითხარი ახლა, რომელი გამოვა? მიდი. ჩვენი გუნდის კაპიტანი, ჩვენი კაპიტანი მოდის, აბარა. გამარჯობა. აბა შენი ხრეზი. წარმატება შენ და შენ გუნდს. მინიმუმ 16 გვინდა. წავიდა. წავიდა დრო. წავიდა. სპილო. სპილო, ხორთუმი. რა არის ბეზი? კუზი. კუზი. აკლემი. თქვი ახსენი, ბოლომდე ახსენე. მეტი შემდეგი არ თქვა, თორე წავაგებთ. ფანჯარა, სარკმელი. ფანჯარა, სარკმელი. ან თუ თქვი უკვე სწორად ვეგარი. სარკმელი. საყურე. მოტოციკლები, ბაიკერი. ზესუნძირა, საღეჭერეზინი. ფთხო, ნაღაბაბი. როგორ ეთამაშებოდი? დიჯეი. ბოულინგი. კოჩა. დაბანა. შხაპი, შხაპი. ისახოცი. ხო, მა ისა რა. გუგუ რა ქვია? რუბენი. ვა, რა იყო რა? მიდია, თუ რა არ უნდა თქვა, შემდეგი თუ იყვი წავაგე. მობილური. კუდი. კუდი. ეკალი. ეკალი. ჩიპსები. ბიჭი, ხა პოპკორნი. ზესუმზირა პოპკორნი. ტრემლები, კირილი, რა გატირებს? სავარცხლები. ხა, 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 გადადი. გეხვეწები, მუგარა. აღარ იწვა, აღარ იწვა. მოდი შეგენია საჩენ ნიჭის ბუდე, მოდია! ხო არ გადაირიე, ყოჩა! ძალიან მაგრად ითამაშა ორივე გუნდმა, ყოჩა! რა კეთი, რა ალალია! რა გალითა, რა ადამიანობა გაქვს! ერთით, ერთი! წადი და წამოიღე. აი ხე სისხლი. მიდი და მოიტანე. ოჯახში რა გაკლიათ, ეძება რა მიაკილერიას ვურთუცი წაზეს. რა წაზეს არ ექნება. ოჯახში არა არ გინდა. იქიდან ახალგაზრდებს გამოვა. ახალგაზრდებს. ჩემ სალომეს ვინაყენებ შეურაცხყოფას? რა? არაფერი სალომე. რა თქვა? აბა. რა თქვა მაგან? ამოიდა. აი მე აფია. აა!
Chato. Chato mere. Nasere. Ოჯინისკენ მიმავალ გზაზე. სამი მომენტი. ყველა შეგხვედრია ეს საოცარი არქიტექტურული ნაგებობა, რომელიც არის სუპერ უმაღლესი ხარისხის რესტორანი, არამხოლოდ საქორწილო ლოკაციაა, მეგობრებო. აი გადაღლილი დღის ბოლოს, რომ ივარჯიშებთ, რომ წახვალთ, თქვენს მეგობრებთან ერთად და დასხდებით, არის საოცარი გარემო იმისთვის, რომ დააგემოვნოთ კერძები შეფ მანუელის სასმელი, საჭმელი, ყველაფერი და აი ესე მიბრძანდებით, იქეიფებთ და ჩვენს მეგობრებს გადმოურეკავთ რა. საფეხმძელოების დროს. მილაცავთ და სასწრაფოდ მეოთხე ტური. მეოთხე ტური ძალიან სახალისო. ნანუკა, ვინ გამოვა შენი გუნდიდან? მოდი ზუკა. ზუკა, მოდი. ზუკა, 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 ზუკა. 90 წამი დრო. აბამი, ჩვენ მონაწილეობას არ ვიღებთ, რა თქმა უნდა და 1, 2 და 3 მზად ხარ? კი. დავიდა. ვაუ. აი მე. დაიწყე. სულო ვარ თუ სულიერ? სულიერ. კი, ან არა უნდა გითხრა, დამიწყდა. კი. რა პროფესიისა? არა, დაიწყე ჩამოთვლა. ჩვენ კი ან არა უნდა გითხრა? ფეხბურთელი, ფეხბურთელი. არა, კი. კი, კი, კი. ოჩა. ფეხბურთელი? კი. რონალდო. არა? მესი. არა? კიდე, კიდე, მიდი ფეხბურთელები. დასვი, შეკითხო რომ მიხდე ადგილად. მოქმედია? არა. არა. არა, პელე. არა. არა. მარადონა. გამომიცა. ზუკა, ზუკა. მარადონა, დიეგო. ზუკა, ზუკა. ოჩა! დაუშტა. როგორ შემაშია თავიდან ვითომ დაიბი, თუ რა იყო? ეხა უეჭველი უსულო იქნება. ისევ მე. ისევ მოდი ზუკა, ისე ითამაშა, რომ ჩვენმა გუნდმა გადაწყვიტა, რომ მოდი ზუკა, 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 ზუკა. მაგარი ვარ რა. მაგარი ხარ ზუკა. აუღო, აუღო. ზუკა მზად ხარ? 1, 2, სულ ასეთი ადვილი კი არ იქნება, ჩემო. დიოს გახედე თვალები. აუ ამას რა გასულო? უსულო ვარ თუ სულიერ? უსულო. კი, ან არა უნდა გითხრა. უსულო? კი. უსულო ვარ? კი. საჩენ ჩამოთვალე. ვაიმე. ვაიმე. ნიუთია? არა. უსულო. საჭმელია? არა. საჭმელი არ არის, ან ხილი არ არის? არა, ხილი არ. მიდი, მიდი, თქვი, ბიჭო, შემოშენება. უსულო რა არის? ან ნიუთია. ოთახის არის, ან სახლის ნიუთია? არა, არა, რატო არ არის ოთახში? ოთახი რა გინდა? ოთახში შესაძლებელია. არა, ჩუმა, თორე აბრევთ. თავის გოდა. არა, ან ტყეშია? კი, კი, კი. კი. ტყეშია? კი. ბიჭო, რა ქვია? ხისახეობა რა მე? არა. ხისახეობა არა, ხილი არა. ტყეშია? არა. ისა რა ქვია? ყვავილია? იო, შეგენაცვალე, მიდი, ჩამოთვალე, ჩქარა. ყვავილი. ვარდი. არა. ტყეშია? არა. ახლოს ხარ, მიდი, მიდი, გაარჩევი და იო, რა ყვავილია, ია. მიდი, ჩქარა, ხო? ვირილა. ეგარი. ეგარი. მოდი შეგენია ზოაკ, მოდი. ზუკა, ზუკა, ზუკა. ზუკა. შეგიძლიათ ზუკა როგორ მანერვიულებ რა? აუ ისე ხარ თითქოს დაბნეული ხარ და ამ დროს გვირილა. ყოჩა. არ ესე ახედა. ნანუკა, აბა შენიცი. არა, უყურებ, ვცდილობდი, მაგრამ ვერ ხედავ შანსი არა. აბა, კარგ ხასიათზე ვარ. კი, კი, კი. ახლა შეიძლება რომ მოხდეს გათანაბრება ანგარიშის, თორე წაგება არ მოხდება ჩემ ზუკას ვენაცვალე. აბა, ვინ მოდის? ლუკა! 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 ჩემი გუნდის პრეზიდენტი. მოდი ლუკას. ლუკა, მზად ხარ? მზად ვარ. წავიდა დრო და წავიდა გამოცნობა. მოდი. უსულო ვარ. არა. უსულო არ არა. ნივთი ვარ? არა, უსულო არ ხარ. უსულო არ ვარ. ადამიანი ვარ? კი, კი. ფეხბურთელი ვარ? კი. მესი? არა, რონალდო. არა. მოქმედი ვარ? არა. ძველ რეალ მადრიდი. კი. ახლოს ხარ. ა სალამე, კი, აჩა სალამე. კი, რეალ მადრიდი. რეალში თამაშობდა? კი. ბრაზილია? არა, არა. ესპანეთი. კოჩა, კოჩა, მიხვალ პასუხს. სამანგი. კი. კი. აი, მიცი. ზიდანი. ბრავო. ძალიან მიხვალ. გარჩი, გარჩი, კარგად გამოგივიდა. კოჩა.
ყაჩახ ლუკა ყაჩახ მოგეთხარი მარტივია თქო აუ ზიდანის ხათა შორის ერთადერთი ფეხბურთელი ესეთი ვინც კარგად მახსოვს ვინ მოდის ყოა ჩვენი პრეზიდენტი ლუკა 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 მზად ხარ მზადო არ აბა შენი ცი წავიდა უსულო ვა კი ო მცენარე კი პოსტნეულია არა არა მცენარე ფე წვანე კი წვანი წვანილი არა საჭმელია არა არა ბალახი როგორ არა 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 სალათი კვენჩუმა სალათი არა არა წვანე კომბოსტო არა არა ბევრი შეკითხვით გაიმართა წვანე ფერია ხო კი კი იჭმევა არა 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 არიჭმევა არა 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 წვანი ეს მინიშნელოა ისა არა არა მიდი თქვენ შენ ანუკა იმას უყურე რამე არ მიანიშნა მე აქვს რაზარჩი თქვენ აა არ ხნა პოსტები არ ხნა აბაყი კვალიფიკაცია არ მიიღებია ცენ არა არა ეგ არა არიჭმევა არიჭმევა არ იმენა არიჭმევა ცენ არა არავისთვის არიჭმევა არა შევე რა ვერ ჭანს ეკა ეკალი არა ეკ კი აი ხო შეგვიძლია კი ან არა რო თქვა ეკალიო და კი მეთქი და მწვანე კი ماشي მოიგო თუ კი არა უნდა უთხრა ეკალი აი ეკალი არ არის ა ხალხნო ჩქარა დრო გადის ჩქარა დრო გადის არ მხსენდება სცენარია წვანეზე კი გითხარით ეკალიც კი ეკალიც აცადეთ ნუ ამიგე წვანე კი ჩქარა ცოტა დარჩეთ რო ჩქარა თქვი არ მხსენდება და რა თქვა აუ აკუზე რო არ ახსენდა მოიგე მეთქი თავიდან გამომიჩნა. ისე მაგრათი, მაგრამ მიხო. მაგრა წახვედი, პროსტა ბოლოს დაგა. აი, იცი რა არის, წვანილით დაიბენე ჩემი აზრით რა. აი, ბოსტანში მიხედებული მე. არავინ, მაგრამ აი წვანილთან წავიდა და მორჩა რა. ბოსტანისკენ წავედი უფრო მე. არა უშას, იქ ყოფნა ხალხო არის ძალიან ძლიერი, მე გამოცდილი, მაგრამ ზუსტად ვიცი. წაიღეთ, წაიღეთ, მოდით წაიღეთ. ზუკი ვიდი აბა ზუკი დაგვეხმარე რა მე ძალიან სულად ვიღებ ხოლმე და რა ვქნა რა ვქნა თუდა დაიღებ და ეს გული გიგზავს ის არ აიღო შეიძლება წინცაზე დაეხმარე არ შეიძლება რომ დაეხმარო აი მე აკეთ მოდით მაო ნაღდი ფილარი რა არის ასე რა დაგვატიჟა ბალახი ეკნებოდა ეხა მაგრამ შეიძლება ხა ნული რო იყოს რმა დამოიღე შენ არ დახედო ჩვენ გვაჩვენე ჩვენი რეაქციით მიხვდები ყველაფერს აბა ზუკა ხო მიდი რა არის HCLG გადასარევი საჩუქარი რომელიც გადასარევი კომპანია თქვენთვის დააწესა HCLG გახლავთ უნიკალური დანაზოგების პლატფორმა რომელიც თანამშრომლობს 10000 კომპანიასთან და ასევე ყავს 300000-ზე მეტი გამომწერი ანუ მიმდევარი ვინც ამ პლატფორმით სარგებლობს რა მოვიგეთ ანუ დანაზოგი შეგიძლიათ გააკეთოთ როგორიც არის თავის მოვლა დასვენება ყვება ჯამრთელობა სპორტი აბსოლუტურად ყველაფერი რაც ჩვენ ყოველდღიურობაში გვჭირდება საოცარი პლატფორმა ამისთვის სალომე ისე კარგად ითამაშეს. ხო, გადმოგცემთ ორ სტუმარზე ორი ღამე. კასტელო მარეში. არა ჩვეულებრივი გახლავთ თავის საუზმით და ზღვის ხედით, რა თქმა უნდა და დატკვით ამ არან ჩვეულებრივი. არ მგონია მესამე გამოგაგდონიკიდან თქვენ რა, არ მგონია. ვაუ, არაფრის. და მუსიკა მეხუთე ფინალური ტური. მუსიკალური ფინალის დრო დადგა. უნდა შეგახსენოთ ანგარიშია 2-ით 1 და თქვენ გეძლევათ საშუალება გავათანაბროთ ანგარიში. ან ჩვენ გვეძლევა საშუალება 7-ად და ლაღად მოვიგოთ. ამიტომ წარმატებებს გისურვებთ. თქვენ საპრესიო ეკრანზე გამოჩნდება ქართული სიმღერის ძალიან პოპულარული ქართული სიმღერის ტექსტი, სადაც იქნება გამოტოვებული სიტყვები. თქვენ სიმღერს სიმღერით უნდა შეავსოთ ეს სიტყვები სწორად. აბა თქვენი წარმატებით ისურვებთ. კაი, წავიდა. ა მართლა? ხო, და ის გამოტოვებული სიმღერა. ხან გამოტოვებულსაც სიმღერა. დავიღო. აი, რა. ისიც სიმღერა? არა, სიმღერა ვიც, მაგრამ რაღაცას მივიღე. მიდი, აბა. აკუ შოში უდადგეთ და არა, რა, სიმღერალი ყველაზე უნიჭო. არა, არა, უჭა, თავარია. თავარია გამოიცნოთ ყველა სიმღერა. რა არის ჩემპიონობა, წავიდა. რა იყო? თავარია ყველა სიტყვა გამოიცნოთ. დავისხეთ. აბა თქვენი ცით. მე ამას გაგიკეთებ. ლუკა შენც, დიდი ძმა. ზოგი უბერას რადგან. აუ დაუყრუდე. მე მორჩილებს სულს. ოჩა.
ზოგი უბერავს რადგან პოპულარობას სურს ზოგი უბერავს მარცხნივ ასათიანზე წევს ზოგი უბერავს რადგან იმი აუარს ზოგი უბერავს რადგან ასე ორი ვერსია ქონდა უბერავს ტიპოს ზოგი უბერავს რეს დაвихმაროს აქ ზოგი უბერავს აუს ზოგი უბერავს ტეპს დარადარადა ზოგი უბერავს ტიპოს ზოგი უბერავს პოპს ჰიპ-ჰოპი თქვით ზოგი უბერავს ტექნოს ზოგი უბერავს როკს ეს კი ასე უბერავს აი ასე უბერავს ნახე როგორ უბერავს ნახე როგორ უბერავს აი ასე უბერავს ზოგი უბერავს ქუჩურს კაი ბიჭო კაი ბიჭო სურს ზოგი დაგმუსა ზოგი უბერავს სურს მადლობა წეცავს თმას ზოგი უბერავს თაში ტყილამურებს ედგას გამიტრიცი გენიოსი დაასადე გორი რომელიმე არის უბერავს სორი ვერცი აბა ის კი ასე უბერავს აი ასე უბერავს ნახე როგორ უბერავს აი ასე უბერავს აი ასე უბერავს გამედია მეგონი ის ასე უბერავს შესწორი თქვენი აი ასე უბერავს აი ასე უბერავს მეგონი ორი გამოიჩინეს მარტო 4-2 სიტყვა არა უშავს ჩაგვეშა. მე მგონი 6-დან 1-ში. ორი დისკო შეგეშალოთ და 4-2 სიტყვა გაქვთ, მაგრამ არა უშავს გადაცარების შედეგია მაინც. ოჩა. რომელი შემეშალა ესე? მე გეტყვი, მარკო შეგეშალოთ, ჰიპ-ჰოპს შეგეშალოთ და კიდე რა. აი, ნახე ჩემებიც როგორი ცულია. ამათ ვეიციეს. მარჯვნივ და დისკო თქვითო ჰიპ-ჰოპის დაცვა. ზოგი უბერავს ჰიპ-ჰოპს იყო იქ პირველი. ზოგი უბერავს პოპს. მე კარგი დიდი შანსი გაგვიჩნდა. ყველა ქართული სიმღერა აღიდგინეთ. აბა ნახო, ჯერ მელოდია დაუკარით რომ გავიხსენოთ. სიმღერა ისე უბერავზე იქნება თუ? კარზე. ო, კარზე. მოიწონა ჩვენ შეშულა. ის სიმღერა იქნება, შე რომ გამოიცარი. ისე სიყვარულო ბულბული. ფელიჩიტა. კარგი, იყოს ფელიჩიტა. ინდურია, კი, იყოს. ინდური. და იტალიურად უნდა იმღერა. აბა რა, არა გვაქვს პრობლემა, გამოუშვით. რა უკა შუაში დააყენე რომ გაახსენოთ. ზადავართ. ჩემი მგლები მზადარიან. ეგ ყველა თქვენ თქვენი სიტყვა თქვით ვერსია და რაღაცა დაემთხვევა, აბა კვენიცი წავიდა მომერია ეს ყველა თოცინგა და მერია ყველა ფიქრი ახლა წვიმის ფერია წვიმის ფერი ლექსი და მიწერია ხოჭა ბედისერა თვალებს ახელდა როს ახელდა ბედისერა სწორედ მაშინ გახელდა როცა წვიმა ირგვლი ყველა სავსებდა მარტო ჩემი საქართველო დასრულდა ხოჭა მე ვხავარ მატარებლის ლიანდაქსად გარბიან ჭრელი კოლგის რიგები არ მოუსმენ აღარავისიაბაც არ ვინანებ შენს გვერდით რომ ვიდექი ვერ გავიგესად იყავი სადარად დრომ ისე დაცნელი გზერმით გატარა არ ყოფილა ესო ცრება პატარა არ იყავი შენთან ერთად პატარა რაც შუაშია რა შუაშია სინდისი სინდისია ნამუსი ნამუსია გაუშვი არუსვია უაში გაუსვია სულ ყველა გაუსვია ბოთლებზე დაუსვია თავისი გაიტანა დისკები აიტანა თავანი ჩაიტანა ბანკები გაიტანა მეზობლებს ეცავს ყველა ფერს ეცავს
საგავს მეცავს მეცავს და წეცავს სად მიუხავად მატარებლის ვიანდაქსად გარბიან ჭრელი ქოლგის რიგები არ მოუსმენ აღარავის იაბანს არ ვინანებ შენს გვერდით რო ვიდექი მე გავიგე სადი ყავის ატარა დრო ისედაც მძელი გზებით გატარა არ ყოფილა ესო ცნება პატარა არ ვიყავი შენთან ერთად პატარა ჩემი ვალეთ როცა ახელდა ვესის წერასორებ მაშინ გახელდა როცა წვიმა ირგვლივ ყველას ავსებდა მარტო ჩემი საქართველო დასველდა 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 მე მგონი ყველა ჩავსვი? ჩვენს ბალანსია გამოცდობილი. ყველა გამოიჩენა. ილოცა ბალანსია. კაქტუსმა წაგვაგებინა. სიმღერა კარგი შეგხვდათ. ეხლა ნიკოლ შოუს რას ვერჩი ძალიან მიყვარს ეს ბიჭები, მაგრამ ძალიან მარცხივ ძალიან გთხოვს. ძალიან კარგი. მოდი დავიჭიროთ, მოდი შენეს დაიჭირე. იზმუილეთ. აი, მოდი ჩვენ ორი გვაქვს და ამიტომ გავხსნით. გახსენით. აა, ნახოთ მე ჩემ გუნდს რა მოვუტანე. და ტენტორიუმი. არა, არა, ტენტორიუმი. ნული. ტენტორიუმი. გილოცა. არაჩვეულებრივი კომპანია ტენტორიუმი გადმოგცემთ, რა თქმა უნდა, მათი პროდუქტი ყველაფერი არის ნატურალური 100%-ით და საკვები პროდუქტები აქვთ არაჩვეულებრივი, როგორც იმუნიტეტისთვის, სილამაზისთვის, ჯანმრთელობისთვის, სრულიად მთელი ოჯახისათვის და ენერგიისთვის და სპორტსმენები ხართ და ესაც უკარი გამოგადგებათ ჩემო გიორგი, ჩემო ბუბუ და ჩემო ლუკა მოკლედ დაინერგილეთ. აი სპორტსმენისთვის ჩვენი კოჩა, ბუბუ გახსენი. ხო, ესაც უკარი გიო. აბა ბუბუ, რა დაგჭა? კარგი და ეს შეინახე ჩვენს ბანკში, შეინახე. გახსენი. რა არის? რა ხდება? ბაღად. ბალნეოლოგიური ფანტასტიკური საჩუქარი. ბაში, სპა, ბაღატური, რაღაც, აი. მრავალ საუკუნოვანი ისტორიის მქონე თბილისის ბალნეოლოგიური სპა კურორტისგან. რომელიც ვიცით, რომ საოცარი პროცედურებით არის გამორჩეული, რომელიც ზრუნავს ჩვენს როგორც გააჯანსაღებაზე, ისე გალამაზებაზე. სუპერ პროფესიონალი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ ხდება ყველაფერი. რას ფუტფუტებთ? ფულებს ითვლით, რას აკეთებთ? მიათვალეთ ეს საოცარი სპა კაფსულა, ეს საოცარი პროცედურა და ჩადეთ საჩუქრებში. რას ფუტფუტებენ? ვეღარ იტვლიან, ვეღარ იცნიან. საოცრება სპა კაფსულა. ჩამოს ქვეშა მასაჟი, შარკო, სოლარიუმი, ციფცის მასაჟი, რაც გინდა, სარკო, შარკო, ყველაფერი გელოდებათ იქ. გახსენი ზუკა, ერთი სული გაქვს გახსნა. შენ გარო წამოვიღე, ხო? კასტელო მარე, ხო? კი, კი. ეხა ჩემთან იქნება 0 ალბათ. არ მარგონია ზუკა, დღეს იღბლიანი დღე გვაქვს ჩვენ. რატო გონია რომ ციფრები დავინახე და. აბა, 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 აბა. 300. ნოლი. რაღაცაში აღაუმოთ. რაღაცაში კიდევ კარგი რა? არა უშავს. მე ახ არ არსებობს ზუკა, აქ არის ჩვენ. აღმოჩენებულები ვართ თავარია. ახლა მაგრამ ეს 0 ქონოდაც მეტად გვეწყინებოდა. მეტად გვეწყინებოდა და დარწმუნებული ვარ. 0 იქნებოდა ყველა. იმიტომ რომ აღარ მასწავლოთ. ბანკში ჩადე. ეს მოდი აქ. დავხსნი ბოლო ბოქსი. კარგად წაიღე. 3000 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 3
Madloba, madloba. Hilatsav, hilatsav. Arachveulebrev mogebas prizebs ragenaglebats aigat saxlebshi qvelapers da chem gunts ugrmesi madloba kidev gelodebit itso da kidev ertkhel unda mokhvide itom rom asiakhlos gamarjobastan isuyatad ari chemi gogo. Amito kidev ertkhel gelodebit. Shirad var khome gamarjobastan shenu khar boroti da noitsi khome tsamo zakhebebi chemo nanu qvelapers e tsamsuli rakna. Tanabrat tavrdeba umedo shemtsoti zustad erti qvel chemsi davebi.